ერთ-ერთი მოთხოვნა იყო ხელფასების მომატება, ერთი ხელფასი ორ წელზე გაგვინაწილეს 50%. შემდეგ დავდეთ ხელშეკრულება, რის საფუძველზეც ჩვენთან უნდა წასულიყო მუშათა კოლექტივთან და ერევნის კოპერის ხელმძღვანელობასთან მოლაპარაკება, რაც არც ერთ შემთხვევაში დადებითად ვერ გადაწყდა. ერთი სიტყვით, არც ერთ შეთანხმებაზე არ წამოვიდნენ. პირიქით, 24 იანვრამდე ჩვენ გვქონდა ეს ხელშეკრულება დადებული. ვერო შეთანხმებას რომ ვერ მივასწიეთ, ჩვენ შევიტანეთ განცხადება გაფრთხვის თაობაზე. მიუხედავად იმისა, მრავალი გაფრთხილებისა, მრავალი ასეთი ჩვენ კომპრომისის წასვლისა, მათ ჯიუდად გამოგვიწვიეს და 30 იანვარს 184 თანამშრომელი სრულიად უკანონოდ, არავითარი კანონის დაცვით, არც დაფიქრებულა თუ ჩვეულებაში იმყოფება თანამშრომელი თუ გივლადეზე ერთი ხელის მოსვით გაგვათავისუფლეს. მას შემდეგ დაიწყო ასეთი მდგომარეობა, რომ არანაირ კომპრომისი არ მოდია და პირიქით გვაღეზიანებენ. აგერ დადგა 14 რიცხვი, მუშათა კოლექტივი გამოვიდა და დავიწყეთ გაფრთხვა. მას შემდეგ გავიდა 4 დღე, პირიქით რამე კომპრომისზე რო წამოვიდნენ ან მოლაპარაკებაზე, ამისი არავითარი სურვილი არ გააჩნია. ჩვეულებიდან გათავისუფლებ, ჩვეულებაში ვიყავდა ისე გამათავისუფლეს. კომიტეტის წევრი, საგაფთო კომიტეტის წევრი. და თქვა, რას უკავშირ, ანუ ამ კომიტეტში მუშაობას უკავშირებთ ამ გათავისუფლებას. კი, აბრაკაუნა. ჩვენ ვითხოვდით ხელფასის მოწევას, ჩვენ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. არა, მოაყოლეს ეს. რო გაგვაკეთოს საკუთარი და დღეს ვიც ჩვენ გვერდზე დადგა სოლიდარობა გამოგვიცხადა ტელეფონზე ურეკავე რომ ჩვენს გაგრეთავთ ყველა გათავისუფლებულსა ვიც სოლიდარობას გამოიცხადეს მათ ვიც გათავისუფლებულია ყველა ოპერატორი დიდია პატარა ყველა ადგილს ამშავოზე და ის პირობა პუნქტი რაც არის